Place G, უძრავი ქონების პორტალი, როცა შედეგი გჭირდება. Განსაცმლის კომპანია ბენეტონმა სკანდალური რეკლამა დაამზადა. სიძულვილის წინააღმდეგ მიმართული კამპანია მსოფლიოში ცნობილი ლიდერების ფოტოების გავრცელებას მოიცავს. გავრცელებულ სურათებზე სხვადასხვა ქვეყნის პრეზიდენტები და დიპლომატები ერთმანეთს ტუჩებში კოცნიან. ბენეტონის რეკლამის ფარგლებში ერთ-ერთი ფოტო რომის პაპისა და აჰმედ მოჰამედ ელ-თაბის ამბურს ასახავს. ვატიკანმა ამის გამო კომპანია უკვგააკრიტიკა და განაცხადა, რომ ფოტომონტაჟის საშუალებით ცნობილი პიროვნებების ფოტოების დამუშავება მიუღებელია. რომის პაპის გარდა ბენეტონის რეკლამაში Nicola Sarkozy, Angela Merkel, Barack Obama და Hugo Chavez-იც მოხვდნენ.